არის სტუდენტი. ადრეული ასაკიდან დაიწყე მოხალისეობა, 13 წლის ვიყავი, როდესაც შენი დრო და რესურსები მინდოდა რაიმე მნიშვნელოვნისთვის მომეხმარებინა. ამ დროს შევხვდი უცხოელ მოხალისებს ამერიკიდან და პორტუგალიიდან, რომლებთანაც ჩემი ქვეყნის და კულტურის შესახებ ინფორმაციის მიწოდება ძალიან დიდ სიამოვნებას მაძლევდა. ასევე ვერთებოდი პროგრამებში, როდესაც უცხო ქვეყნის წარმომადგენლები ჩამოდიოდნენ საქართველოში და ამ ყველაფერმა გამიღვივა სურვილი, რომ მე თვითონაც მიმიღო მონაწილეობა სხვადასხვა პროგრამებში. ჩემი პირველი გასვლითი პროგრამა რუმინეთში იყო, ძალიან დიდი ხნის წინ, თუმცა დღემდე მახსოვს ის შთაბეჭდილებები, რაც დამიტოვა. სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან ერთად პროგრამაში მონაწილეობა მომცა ძალიან დიდი მრავალფეროვნების განცდა, მრავალფეროვნების, კულტურის, გამოცდილებების, შეხედულებების, რის გაზიარებამაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემი თვალსაჩინოების გაფართოებისთვის და ასევე ძალიან დამეხმარა, რომ გაზრდილიყავი პიროვნულად, რაც ევროკავშირის პროგრამების მთავარი მიზანია. დღემდე ვესტუმრე დაახლოებით 13 ქვეყანას. ყველა მათგანი იყო ჩემთვის ძალიან განსხვავებული და ინდივიდუალური, ყველა ქვეყანასთან მაკავშირებს განსხვავებული გამოცდილება, რაც აღმოფხოვანებს, ვიტყოდი, რომ არის საკუთარი თავის გამოხატვის თავისუფლება, როდესაც სტუმრობ სხვადასხვა ქვეყნებს, რადგან ფიქრობ, რომ ყველა ინდივიდი, რომელსაც აქვს სხვადასხვა ინტერესი, მათ ინტერესები უნდა იყოს გათვალისწინებული და როდესაც სხვა ქვეყნებს სტუმრობ, ნამდვილად ხვდები, რომ ეს ინტერესები ნამდვილად არის დაცული და გათვალისწინებული, უფრო მეტიც მათ აქვს შესაძლებლობები ევროკავშირის ქვეყანაში, რომ თავიანთი ინტერესები განავითარონ სხვადასხვა ორგანიზაციებში, როგორც ფორმალურ, ისე არაფორმალურ სივრცეებში. იმ გამოცდილებების შემდეგ, რაც ერასმუსმა მომცა, მოტივაცია მივიღე, რომ გამხდარიყავი ახალგაზრდა ევროპელი ელჩების ინიციატივის წევრი, რაც საშუალებას მოძლევდა, რომ იმ ადამიანების შესაძაც არ ქონდათ ინფორმაცია ერასმუსზე, მიმეწოდებინა და გამეკეთებინა ერასმუს კამპანია სხვადასხვა სოფლებში. ამ კამპანიის მეშვეობით პირადად ვაწვდიდი ახალგაზრდებს ინფორმაციას და ვუტარებდი კონსულტაციას, რომ ის შესაძლებლობები, რაც ევროკავშირმა მე მომცა, სხვებისთვისაც ყოფილიყო ღია. ჩემს კამპანიებს ძალიან კარგი შედეგი აქვს დამოღებული. ბევრი ახალგაზრდა ვიცი, ვინც ჩემი რეკომენდაციით და კონსულტაციებით წასულა საზღვარგარეთ. ყველაზე სასიამოვნო არის, როდესაც ისინი მიგზავნიან ფოტოებს ან წერენ, თუ რა კარგი ყოფილა ერასმუს პროგრამებში მონაწილეობა, რადგან ეს მათ აძლევს საშუალებას, რომ გამოხატონ თავიანთი თავი და ბევრი რამ ისწავლონ სხვადასხვა კულტურებზე. ჩემთვის ევროპა არის მრავალფეროვნება და როგორც ევროკავშირის სლოგანია, ერთიანობა მრავალფეროვნებაში, ნამდვილად ვიტყვი, ყველა ქვეყანა, რომელსაც ვესტუმრე, გამოხატავს აი ამ სლოგანს, რადგან ყველა ინდივიდის სურვილები არის გათვალისწინებული და მათი უფლებები დაცული, შესაბამისად ძალა ევროპაშია.